სახელითა მამისაითა და ძისაითა და სულისა წმიდისაითა. ამინ. ყველამ ვიცით უძღების შვილის იგავის შესახებ, რომელიც ჩვენ ეხლახანს აღმოვიკითხეთ მსახურების დროს. ამიტომაც ჩვენ დეტალურად ამ იგავს არ შევეხებით, მაგრამ აუცილებელია ჩვენ შევეხოთ მას უფრო სიღრმისეულად. რაც ამ საკითხავში უძღებს შვილთან დაკავშირებით ჩვენ გვაუწყა ლუკა მახარებელმა და გვაუწყებს საუკუნეების მანძილზე ეკლესია, აუცილებელია, რომ ჩვენ სულის მაცხონებელი სარგებელი მივიღოთ მისგან და დავფიქრდეთ უფრო ღრმად და სიღრმისეულად. ამიტომაც, თუ ჩვენ მდგომარეობას დავაკვირდებით უძღების შვილისა, უნდა დავასკვნათ ერთი რამ აუცილებლად, რომ მადლისაგან განშორებული, ანუ ღვთისაგან განშორებული ადამიანი სხვადასხვა გვარად ავლენს აი ამ მდგომარეობას. იქნება ეს საქციელი, იქნება ეს სიტყვიერი გამოვლინება მადლისაგან განშორებულებისა თუ სხვა. ამიტომაც მადლისაგან განშორების გამოვლინება უძღები შვილის იგავში ვლინდება შემდეგი სიტყვებით: მომეცმე, რომელი მხვდების წილი. ის ითხოვს მამისაგან, ითხოვს იურიდიული ტერმინი თუ ვიტყვით სამართლიანად, იმიტომ რომ მასაც როგორც უმწემეს ძეს ერგება წილი, მაგრამ მამისაგან მოთხოვნა, მამისაგან წასვლა, უცხო ქვეყანაში დამკვიდრება უკვე არის განდგომილება ერთგვარი და მადლისაგან დაცარიელებაზე მიგვანიშნებს ჩვენ. და თუ რაში ვლინდება მადლისაგან განშორებულობა საქციელში, ეს სიტყვებიც არის ნახსენები ლუკას სახარების 15 თავის 14 მუხლში. და ვითარცა წარაგომან ყოველი მისი იყო სიყმილი ძლიერი მას სოფელსა და იწყომან მოკლებად. ანუ როგორც უკვე ვთქვით, იგი იგავის თანახმა დაემკვიდრა უცხო სოფელში, განეშორა მამის წიაღს და მან რა თქმა უნდა მადლისაგან განშორებულმა ყოველი წარაგო. ეს არ არის რა თქმა უნდა ახალი რამ. იგავში განცხადებული სიტყვები უფლის მიერ არის შეიძლება ითქვას დაცემული ბუნების საღვთო ისტორია, დაცემული ბუნების გამოვლენის საღვთო ისტორია და მრავალი მაგალითია ამისა წმინდა წერილში. უპირველეს ყოვლისა, ვინც განეშორა საღვთო მადლს და ვინც საქციელში და სიტყვაში გამოავლინა ყოველივე ეს, ერთ-ერთი არის კაენი. ვიცით, რომ კაენი ძმას ეუბნება სიტყვებს, რომელიც ასევე მისი მადლისაგან განშორებას მოასწავებს. ეს სიტყვებია: გავიდეთ ველად. რატომ სურს კაენს, რომ გაიყვანოს აბელი ველად? რატომ აქვს მას ეს მოტივაცია? იმიტომ რომ როდესაც მოსე წინასწარმეტყველი ამბობს მათი მსხვერპლშეწირვის შესახებ, ვიცით, რომ აბელმა შეწირა ნათავარი და შეიწირა ღმერთმა მისი მსხვერპლი. ამის გამო იგი აღიძრა, კაენი აღიძრა ძმისადმი შურით, გამწარდა, თავი დახარა, შემდგომ ამისა განიზრახა ძმის მკვლელობა და სანამ იგი სისრულეში მოიყვანდა ყოველი ამას, ძმას ეუბნება შემდეგ სიტყვებს: გავიდეთ ველად. ეს არის, თუ უფრო თანამედროვე სლენგის ენაზე ვიტყვით, ის სიტყვები, როდესაც დღეს ჩვენი თანამოძმე მეორეს ეუბნება: გვერდზე გავიდეთო. და აი ამ გვერდზე გასვლის შემდგომ სრულდება ის, რაც ჩვენ ყველაფერი ძალიან კარგად ვიცით, თუ როგორი სისხლიანი გარჩევებია. და აი ეს მდგომარეობა არის განდგომილების ერთ-ერთი გამოვლინება, როდესაც მადლს შორდება ადამიანი და როდესაც ადამიანში ადამიანს ვერ ხედავ, ძალიან ადვილია უთხრა: გავიდეთ გვერდით. ანუ როგორც კაენმა უთხრა აბელს: გავიდეთ ველად და დაღვარო ძმის სისხლი. და როდესაც კაენმა აღმართა ძმაზე ხელი, კაცობრიობის ისტორიაში პირველად დაიღვარა ადამიანის მიერ ადამიანის სისხლი, ამ შემთხვევაში ძმის მიერ ძმის სისხლი. და არსობრივად თითოეული ჩვენთაგანი ვართ ჩვენ ძმანი და ყოველი ადამიანი, რომელიც ძმაზე აღმართავს ხელს, იგი ღვრის არავიღაც უცხო ადამიანის სისხლს, არამედ ძმის სისხლს. და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება საქციელში და სიტყვაში გამოვლინდეთ ღვთისაგან განშორებულობა და მადლისაგან განძარცვა ადამიანისა. ასევე ესავის მაგალითზე ვიცით, რომელიც არის ძე ისააკისა და ძმა იაკობისა, როგორ გაყიდა მან პირმშობა და როგორ შეელია იგი საღვთო მადლს. და იგი მშიერი ეუბნება იაკობს ძმას: შემახვრეპინე ეგ წითელი. ანუ როგორც წმინდა წერილში მოსე წინასწარმეტყველი ამბობს, მას სურს ოსპის წითელი შეჭამადის მიღება, ანუ შეჭმა. და იმის გამო რომ მან ეს სურვილი დაიკმაყოფილოს, იგი არა დააგდებს პირმშობას. ამიტომაც
ამბობს მოსე წინასწარმეტყველი ესავთან დაკავშირებით ჭამასვა ადგა და წავიდა არად ჩააგდო ესავმა პირმშოობა და ესეც საქციელში და სიტყვაში გამოვლენილი მადლისაგან განშორება ასევე ისმაელის მიერ ჩაგვრა ისააკისა არის განშორება ღვთის მადლისა ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით მერე მოციქული ამბობს ხორციელი იგის დევნი და სულიერ სამას. როდესაც ისმაელის მიერ იდევნება ისააკი, აი ეს სიტყვებია ნახსენები, ხორციელი იგის დევნი და სულიერ სამას. და რა თქმა უნდა, არც ეს სიტყვებია ახალი, იმიტომ რომ კაცობრიობის ისტორიაში ყოველთვის ხორციელის დევნის სულიერს. ასევე იოსების ძმათაგან მოძულება არის სიტყვაში და საქციელში გამოვლენილი განდგომა ღვთისგან. როდესაც არც მეტი, არც ნაკლები პირდაპირ მნიშვნელობით ხორციელი ძმები უპირისპირდებიან იოსებს იმის გამო, რომ ის არის გამორჩეული თავისი შინაგანი მდგომარეობით, იმის გამო, რომ იგი ცდილობს მამის მორჩილებას ამ შემთხვევაში იაკობისა და სწორედ აი ამის გამო მოძულებული ძმებისაგან განიზრახავენ მის მოკვლას და შემდგომ მამისა ყიდიან მას. რა არის საფუძველი იმისა, რომ შურით აღიზრდნენ იოსების ძმები იოსების მიმართ? ჭრელი კვართი, რომელიც მამამ უბოძა მას. რა არის ეს ჭრელი კვართი? როგორც განმარტებაში ჩვენ ვკითხულობთ, ეს არის ორნამენტიანი მოქარგული შესამოსელი ქიტონი, რომელიც აღმოსავლეთში გავრცელებული იყო და სწორედ აი ეს დამოკიდებულება მამის ძღვენი შვილისადმი არის დამოკიდებულების და პატივისცემის გამოვლენა მამის მხრიდან და სწორედ აი ამას ვერიტევენ ძმები. სხვათა შორის თუ პარალელს გავავლებთ, ეს მდგომარეობა კვართი, რომელიც ჯორად ექცა იოსებს, არის გარკვეულწილად დღევანდელ ეკლესიაში. მოსაყდრეს დღევანდელს მიტროპოლიტ მეუფეშიოს მოსაყდრეობა ექცა იოსების კვართად. ამის გამო ძალიან ბევრი უპირისპირდება მას ღია თუ აშკარად და ეს არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ ყოველი საღთო ისტორია ასე იწყება და ასე გრძელდება. როგორ იწყება და როგორ გრძელდება? რა თქმა უნდა, მამის ნება არის ღვთის ნება. და კვართი, რომელიც ებოძა იოსებს, არ არის მხოლოდ და მხოლოდ იაკობის კეთილგანწყობა, არამედ ეს არის საღთო განგებულების გამოვლინება. და როდესაც უპირისპირდებიან ძმები ხორციელნის დევნიან სულიერ სამას, როგორც ესავისა და როგორც ისმაელისა და ისააკის მაგალითზე ვთქვით. და რითი დაგვირგვინდა ყოველივე ეს? მიუხედავად ძმათაგან შეურაცხყოფისა, მიუხედავად იმისა, რომ იგი გაყიდეს კიდევაც ეგვიპტეში უფალმა აღამაღლა იოსები. და იოსები არ არის შემთხვევითი, რომ არის წინასახე ქრისტესი. და მისი წინასახეობრიობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წმინდა კირილე ალექსანდრიელი ამბობს, კვართიდან გამომდინარე მოიძულეს იგი ძმებმა, კვართის გამო განიზრახეს მისი სიკვდილი, კვართის გამო ჩააგდეს იგი უწყლო ჯურღმულში ან უჭაში. უწყლო ჯურღმული, როგორც კირილე ალექსანდრიელი განმარტავს, არის ჯოჯოხეთის სიმბოლო, იმიტომ რომ წყალი არის სიცოცხლის სიმბოლო. ეგზეგეტიკის თანახმად იგი ჩავიდა ჯურღმულში, ანუ ჯოჯოხეთში, რომელშიც არისო წყალი, ანუ სიცოცხლე, მაგრამ არ დარჩენილა იგი ჯურღმულში, ანუ ჭაში, ამოვიდა ჭიდან, ისევე როგორც ქრისტე არ დარჩა ჯოჯოხეთში და სამ დღე დაფლის შემდგომ აღდგა იგი მკვდრეთით და იგი წარგრაგნეს ნელსაცხებლით, ანუ როგორც პირდაპირ მოსე წინასწარმეტყველი განმარტავს, იგი განიყიდა ეგვიპტეში და ეგვიპტეში არც მეტი არც ნაკლები ნელსაცხებლის ვაჭრებმა იყიდეს იგი. ასე რომ იოსები არ არის შემთხვევითი პიროვნება, იგი წინასახეობრივია ქრისტეს მოღვაწეობისა და ყოველივეში თუნდაც მისი კვართის ბოძებაში უნდა ხედავდე ჩვენ საღთო განგებულებას. და ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ადამიანი სიტყვიერად და ქმედითად განეშოროს საღთო მას და როგორ გამოვლინდეს ყოველივე ეს. იმისათვის რომ მე არ დაგტვირთო წმინდა წერილის მაგალითებით, მინდა ისე დაუბრუნდე უძღები შვილის იგავს და ორ მუღლს და წავიკითხო შემდეგი სიტყვები: და მოეგო რაი თავსა თვისა, თქუა აღდეგ და აღდგე და წარვიდე მამისა ჩემისა და ვრქვა ამას მამაო ცოდე ცად მიმართ და წინაშე შენსა. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც უძღებს შვილთან ერთად თითოეული ადამიანი ვიაზრებთ ჩვენ იმას, რომ ჩვენ მამის წიაღს დავშორდით.
ეს არის მდგომარეობა, როდესაც ჩვენი უსამართლო მოთხოვნა მოწყალე მამის მიერ დაკმაყოფილებული გავიაზრეთ და შევინანეთ. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც მამის წიაღი გვენატრება თუნდაც შინაგანი ფსიქოსომატური თუ სულიერი დისკომფორტის გამო. ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც უბრალოდ სახლში, ანუ მამის წიაღში სურს დაბრუნება და უპირველეს ყოვლისა ეს სურს ჩვენ უკვდავს სულს. და ამბობს და აღდგე და მოვიდა და აღდგა და მოვიდა იგი მამისათვის ისა. მთელი ქრისტიანული ცხოვრება, რომელიც სულის ცხოვნებასთან არის პირდაპირ კავშირში, არის მამის სახლში დაბრუნება. მაგრამ მნიშვნელოვანია, როგორ შეიძლება დაბრუნდეს ადამიანი მამის სახლში, რა გზით. რა თქმა უნდა, ისევ იმ გზით, რომელი გზითაც ამოვიდა იგი მამის სახლიდან. მაგრამ თუ კი თანამედროვე ადამიანი გააპროტესტებს და იტყვის, რომ იგი თავისუფალი ადამიანია და არ მართებს მას მამის სახლში დაბრუნებას, მამის სახლში დაბრუნება დღევანდელი კორინთელთა მიმართ ეპისტოლე პავლე მოციქულთან ერთად კიდევ ერთხელ შეგვახსენებს იმ აუცილებლობას, რომ ჩვენ აუცილებლად უძღებ შვილთან ერთად უნდა დაბრუნდეთ მამის წიაღში. და რა სიტყვებია ეს? არა უწყით არამე თუ ხორცნიეგე თქვენი ასონი ქრისტესნი არიან. რა თქმა უნდა, ჩვენ ღვთის შვილები ვართ და აი ამის გამო უნდა ვიყოთ მამასთან და არ უნდა ვიყოთ მექანიკურ ობლობაში. ამიტომაც ამბობს მოციქული: არა უწყით არამე თუ ხორცნიეგე თქვენი ასონი ქრისტესნი არიან. და არა მარტო ამ სიტყვებს ამბობს, არამედ კორინთელთა მიმართ მე პირველი ეპისტოლის მეექვსე თავში არის ისევ შემაგონებელი სიტყვები მოციქულისა: არა უწყით არამე თუ ხორცნიეგე თქვენი ტაძარნი თქვენ შორის სულისა წმიდისანი არიან, რომელ ეგე გაქუზღმრთისაგან და არა ხართ თავისათვის ის. ანუ თქვენ საკუთარ თავს არ ეკუთვნით, არამედ ღვთის არის ყოველივე ეს და ღვთისგან მომადლებულია და ჩვენ გმართებს, რომ ვიყოთ ღმერთთან. რამე თუ სასყიდლით სყიდულ ხართ, ადიდეთ უკვე ღმერთი ხორცითა მაგი თქვენითა, რომელ იგი არს ღმრთისაი. სასყიდლით სყიდულ ხართ, ეს სიტყვები ნიშნავს იმას, რომ სოტერიოლოგიური ღვაწლით ქრისტემ საკუთარი სისხლით გამოგვისყიდა ჩვენ და ადიდეთ უკვე ღმერთი ხორცითა მაგი თქვენითა, რომელ იგი არს ღმერთი. ამ სიტყვებით შეგვაგონებს, როგორც უკვე ვთქვით, მოციქული და კიდევ ერთხელ კაფიოდ წარმოჩინდება ის, რომ ჩვენ გმართებს მამის სახლში დაბრუნება. და რა არის მამის სახლი? მამის სახლი არის ეკლესია. და ეკლესია არის ის ადგილი, რომლისკენაც ისწრაფვის უძღები შვილი და ყველა მისი სულიერი მემკვიდრე, ანუ ყველა მონანული ადამიანი. მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ სწორი გზა ვიპოვოთ მამის სახლში დასაბრუნებლად, აუცილებელია ვიცოდეთ, თუ რაზეა დაფუძნებული ეკლესია. ეკლესია დაფუძნებულია ქრისტეს სისხლსა და ხორცზე. და ჩნდება კითხვა, როდესაც მე დავბრუნდები მამის წიაღში, როდესაც მე აღვასრულებ უფლის სიტყვებს, რომელიც ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთანა გიეს და მე მისთანა, როგორ სისხლს და ხორცს ვეზიარები მე? ჯვარცმული ქრისტეს სისხლს და ხორცს, თუ ამაღლებული უფლის, კვდათით აღმდგარი მაცხოვრის სისხლსა და ხორცს ვეზიარები? რა თქმა უნდა, ეს ძიება კარგია, როდესაც ჩვენ ამ კუთხით ფიქრობთ, მაგრამ ჩვენ ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ სოტერიოლოგიური ღვაწლის ერთმთლიანობის გაყოფა არის არამართებული. ამიტომაც ეკლესია ლიტურგიაზე, ანუ წმინდა იოანე ოქროპირის წირვაზე, ამ ერთმთლიანობას კიდევ ერთხელ გვახსენებს ჩვენ და ამბობს სიტყვებს: მომხსენებელნი უკვე საცხოვრებელისა ამის ცნებისა და ყოველთა ჩვენთათვის ქმნულთა. ანუ სოტერიოლოგიური ღვაწლი არის მაცხონებელი მცნება უფლის მიერ აღსრულებული და ჩვენ ყოველი ღვთისმსახურების დროს, ყოველი წირვის დროს ვიხსენებთ რა საღვთო ისტორიას, გმართებს გავიხსენოთ შემდეგი: ჯვარცმისა, სამ დღე დაფლვისა, აღდგომისა, ზეცად აღსლვისა, მარჯვენით ღმრთისა და მამისა დაჯდომისა. ესე იგი, ვიხსენებთ ქრისტეს ჯვარცმას, სამ დღეს საფლავში დადებას, ანუ დაფლვას, აღდგომას, ზეცად აღსლო, ამ სიტყვებში ამაღლება იგულისხმება, მარჯვენით ღმრთისა და მამისა დაჯდომა, და არა მარტო ეს, რაც აღსრულდა, არამედ ის, რაც უნდა აღსრულდეს, და დიდებულსა ყვალად მოსლვასა შენსა, და ჩვენ გვაქვს მოლოდინი უფლის მეორედ მოსვლისა. ამიტომაც მართალია, ჩვენ ვეზიარებით უფლის სისხლს და ხორცს, და უფლის სისხლი და ხორცი, ანუ ტარიგი ღმრთისა წირვაზე გარდასახული განიყოფა, მაგრამ ეს განყოფა თუ როგორ უნდა გავიგოთ, ამის შესახებ კითხულობ ჩემ დგექს. აღმდგარი
ანუ აღდგომილი სხეული უხრწნელი და განუყოფელია. ხილულად განინაწილება ტარიგი და ხილულად განაწილებული ტარიგი მიგვანიშნებს, რომ ქრისტე არის ჯვარცმული. მაგრამ ამავდროულად მისი განუყოფლობა ვლინდება შინაგანად. ეს საიდუმლოებრივია. და ამიტომაც ისევ წმინდა წერილში და ლიტურგიის დროს, წირვის დროს აღმოკითხულ სიტყვებს გავიხსენებ. როდესაც უკვე გარდაისახება ტარიგი, მღვდელი ამბობს აი ამ სიტყვებს ტარიგთან დაკავშირებით. განიტეხების და განინაწილების ტარიგი ღმრთისა, განიტეხების და არა განიყოფის, მარადის იჭამების და არა დაილევის, არამედ მზიარებელთა განსმეს. რა თქმა უნდა, ჩვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე, ეს ბოლომდე გაუგებარი იქნება, იმიტომ რომ ეს არის საიდუმლოებრივი და ეს იმ ნიჭით, რომელსაც რწმენა ქვია, სწორედ აი ამ ნიჭით გაიგება. და თეორიულად და ლოგიკური წიახლით ამასთან მიახლება შეუძლებელია. ამიტომაც ამბობ, შესაძლოა ითქვას არა პირდაპირ მნიშვნელობით, არამედ ზოგადად, წმინდა დიონესე არიოპაგელის შემდეგ სიტყვებს და ამით მინდა დავასრულო დღევანდელი საუბარი. ნახეთ, როგორი სიტყვებია. ჩემი იესო საიდუმლოა განკაცებამდე. ანუ მთელი ძველი აღთქმის პერიოდი არის საიდუმლოებრივი. საიდუმლოა განკაცებისას, ანუ სოტერიოლოგიური ღვაწლის აღსრულების დროს. და საიდუმლოა შემდგომად განკაცების, ანუ ზეცად აღსვლისა და მარჯვენი ღმრთისა და მამისა დაჯდომის შემდგომაც საიდუმლოებრივია. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმიდისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.